Tormet mai საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღეს აღნიშნავს. Წმინდა ანდრიას უფალმა იესო ქრისტემ პირველს მოუწოდა, ამიტომაც ეწოდა პირველწოდებული. Მაცხოვრის პირველი მოციქული პეტრე მოციქულის ძმა საქართველოში უფლის მცნებების საქადაგებლად უშუალოდ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დავალებით გამოემართა. Საქართველოში წამოსვლამდე მას დედა ღვთისა მოუწოდა და ამცნო რომ მის წილხვედ ქვეყანაში წმინდა ანდრია Andreas unda ekadaga. Uplis mociculi pirvelat kartlis teritoriaze, dida ჯარაში შემოვიდა. Mas tan hkonda qovlatsminda ღვთისმშობლის mier bodzebuli kheltukmneli ღვთისმშობლის khati. Tsminda mociculi Andreas saberdznetis khalak Petrashi jvardze dakidebuli aghesrula. Mis khseneba sakartvelos martmadidebeli eklesia tselitsatshi orjer aghnishnavs, 12 maisa da 13 dekembers. Უპირველესად მინდა ეს დიდი დღესასწაული. ეს დღესასწაული მოგილოცოთ თქვენ. Ეს მარტო საეკლესიო დღესასწაული კი არ არის. Ეს არის მთელი ქვეყნის დღესასწაული. მთელი ქრისტიანობის დღესასწაული. დღევანდელი დღე. Ღმერთმა მადლი მოგცეს, უკამაყოფილო. Andreas პირველწოდებულის მადლი. Ora moți punebis madri și gățiri. Ca o colasă la ptișobes. Misi de dobre vi se parul, dar misi patronul va nu a fost pe față. Ca o Andreea pilot tot de vostru. Misi madma dai parul, ce ni ieri, ce ni căpana, ce ni cristiane. Ეს ყველა ქრისტიანისათვის უდიდესი დღესასწაულია. Მინდა სრულიად საქართველოს და მართლმადიდებლურ სამყაროს მიულოცო ეს დღე. უფლის წყალობა არ მოაკლოს სრულიად საქართველოს ღმერთმა. ულოცავ სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს, ბრავას დაესწროს. Წმინდა ანდრია პირველწოდებული იყო, რომელმაც განათლა საქართველო, შემოიტანა ქრისტიანობა საქართველოში და მინდა რომ ძალიან დიდი რწმენა ქონდეს ქართველებს.